მკვდარი ვიყო ავდგები სანატრევო ჭირში დაგიტკბები ბევრს ვერ დაგპირდები ფეხზე დაგიდგები ჩემო საქართველო მე რომ სიკვდილი. ლეფასის Nirvana Generation TV, ანუ ჩვენებურად ქართულად ნირვანის უსწრაფესი გენერაციის ტელევიზია, ანუ უფრო მოკლედ რომ ვთქვათ, New G TV მოგესალმებათ. <laughs> მე გახლავართ თქვენი საყვარელი წამყვანის ვულკან ბოგრეშილის მეუღლე მერი თაყაიშვილი. ვულკან ბუ ავად არის, არაფერი სერიოზული, მალე დაგიბრუნდებათ. სანამ ვულკან ბუ ცუდად არის, მე წავიყვან ხოლმე ამ გადაცემას. მაგრამ რიზიკო, იცი რა, ვულკანური სტუმრები არის, როცა ვულკანის მიყვარს და მე როცა მიყვარს, იქნებ მერული სტუმრები იყოს. <laughs> რატო სისულელე ვთქვი? <laughs> მერული. ხო, რაც კაი იყოს ვულკანური. მოკლედ ვულკანური სტუმრები მოგესალმებათ. გადმოგცემთ ვარსკვლავიდან, ჩვენი სტუდია არის ვარსკვლავზე, მთვარიდან მარცხნივ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი, ჩვენი გადაცემის სტუმარი არის უსაყვარლესი ბიჭი, უჭკვიანესი და მე ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ღრმა პოეტი ქართულ ლიტერატურაში, ქართულ პოეზიაში უფრო დიდი დაწესვა აქვს ზოგად საკაცობრიო კაცთმოყვარულ, არა ვერ ვიტყოდი კაცთმოყვარულ, უფრო აი ესეთი ცუდად არის მოკლედ რა, აი ცუდად არის. ძალიან უყვართ ხოლმე რომ აი რაღაცა მარტო სული, ესეთი სული, ასეთი სული, მოკლედ ეს ბიჭი არის ცუდად, იყო ცუდად. ტატო. ნიკოლოზ ბარათაშვილი. მოდი! ტატო! აი მოვიდა. შემოგევლე. აჰა. არ ეშლება და ბარათაშვილებს დილობა არასოდეს. ხო და ტატო, ასეთი შეკითხვა მაქვს. ისე იგი, ერთი ლექსი წაიკითხა შენი არაჩვეულებრივი ლექსი, აი, გიждები, ეგ ლექსი არ არის, ეგ არის, არ ვიცი, ჩანჩქერი. ფიქრნი მტკვრის პირის, ერთი წაიკითხა ვულკანმა. ხო და იქ ინტერნეტში ძალიან ბევრ ვინმეს ეგონა ვულკანის დაწერილი ლექსი. და რას ფიქრობ შენ ამაზე? ეს ძალიან ტრაგიკულია. ვიცი რა, მეც აი არ ვიცი ეს არის თუ არა ტრაგედია. კარგი იქნება რომ ხა ახალგაზრდამ იცოდეს ყველა შენი ლექსი ზეპირად, მაგრამ როდესაც ასეთი მდგომარეობაა, აი მოკლედ არ ვიცი. <laughs> არ ვიცი ცუდია თუ კარგია, ყოველ შემთხვევაში ასე ძალიან არ გაუბრაზებულა ვარ. გამიკვირდა, მაგრამ ძალიან არ გაუბრაზებულა ვარ. ამაზე აქ აი რა გვჭირს აი ჩვენ ქართულ მთელ მსოფლიოში ეგრეა. მთელ მსოფლიოში ეგრე შენ გონია ინგლისში ყველა ბავშვმა იცის შექსპირი ზეპირად არა. ქართველები იძახიან რაღაცა ისეთ ზოგადსაკაცობრიოზე პრობლემაზე, რომ მთელ მსოფლიოში, აი მთელი მსოფლიო მიაქვს რამე პრობლემას და ქართველები უცებ იტყვიან, აი ჩვენ ქართველებს უნდა გვჭირდეს ყველაფერი უბედურებაო. ქართველებს კი არა, ადამიანის თვისებაა ასეთი. არც ინგლისელმა ბავშვმა არ იცის ყველამ შექსპირი არ და ბაირონი, არც რუსმა იცის პუშკინი და ასე შემდეგ. ხო. მართლა შემოგევლე, მადლობ. ხო, რაღაცა დღეს ჟანიკო იყო ჩვენთან მოსული. ლიზიკო!. ლისკო, შენც მოგწონს ჩემი ცოცველობა დღეს? აი ტატო ამბობს რომ გიხდებაო. ჯანიკო იყო დღეს მოსული ჩვენთან და ჟანა ჩვენი დარკი. ხო და მითხრა რამე ჩემ სტილში ჩაგაცმევო. რო უთხრა რომ ვარ მეტი მინდა რომ ჩაიცვალო ხო? არა ვარ ჟანა დარკის სტილში? გოგო, აბა ხა ჩემს წაკიდებული ხო არ მოვიზოდი სტუდიაში. მეტი რა უნდა მექნა? მეც ჩავიხე. მე მგონი ძალიან ჟანა დარკის სტილი გივარ ძალიან. კოცონი ხა მაგნია. ძია კოკონა. ხო. კარგი, მოკლედ, ტატო ჩემო შეყვარებულო, აქედან მივდივარ ჩემთან მურაბას და ჩაიძე, ხო? ისა, საჩუქარი გვაქვს შენთვის. პეტრემ, ჩვენმა პეტრე ფაბერჟემ ასეთი საჩუქარი დააწესა ბიჭის სტუმრებისთვის. ეს არის ნიბელუნგების ჯარისკაცების ხანჯალი. ნახე რა ლამაზი, როგორი ფორმა აქვს. შენ როგორც პირველი ბიჭის სტუმარი მიიღებ ორიგინალს. ამან აიღო ყალიბი, ჩამოასხა უკვე და ოქროსია. ხო და შემდეგი სტუმრებიც მიიღებენ ოქროს ხანჯალს, ნიბელუნგების ჯარისკაცების ხანჯალს, ოღონდ ისინი ორიგინალი არ იქნება. ხო, კარგი. მოვრჩი გადაცემას, ლიზიკო, პეტრე. უიმე. ხო, კარგი, წავიდეთ ეხლა, ხო? გამოვიცეთ ეს კამერები, წავიდეთ ჩემთან. ისე.